Μοτσοβίλια. Στάμπι σου προσή, όλτον η κοινός κυφάνιζε. Καλό και όλτον εμπό. Ძალზე მნიშვნელოვანია ყველა ჯარისთვის, ყველა სამხედრო ნაწილისთვის, ლოჯისტიკის გარეშე წარმოუდგენელია სამხედრო შენაერთი, ამიტომ ამაზ ლაპარაკი ზედმეტია, რომ მათი გაძლიერებისთვის, მათი მხარდაჭერისთვის ზამბერგს გადავდგამთ მომავალშიც. კიდევ ერთხელ მინდა მივულოცოთ ღვანელი დღე ლოჯისტიკოსებს. ისინი ძალიან სერიოზულ პროფესორიან შეჭიდებული, ძალიან საპატივცემულოც და მიულოცავ მათ ამ დღეს. საქართველოს შეერებულ ძალებში ლოგისტიკური დანაყოფები ერთ-ერთი უძველესი დანაყოფები, რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე იმყოფებიან. დროულ მიწოდებას და შესაბამისი ოდენობით მიწოდებას გავს გადამწყვეტი მნიშვნელობა. ნებისმიერი კამპანია მისვლელი ბრძოლა იგება ლოგისტიკოსის დახმარებით. უამრავ წალებებში ვიღოთ მონაწილეობას, ამავე დროს შეერებულ ძალებიც უნდა იყოს შესაბამის მზადყოფნის შესაბამის დონეზე და მე მათ ვუსურებ წარმატებას. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ყველა ლოგისტიკოს მიულოცო დღევანდელი პროფესიული დღე, უსურო წარმატებები როგორც პირად ცხოვრებაში, ასევე პროფესიონალურ განვითარებაში.